საქართველოს დღევანდელი მთავრობა, როგორც მხარე და წარმომადგენელი საქართველოს სახელმწიფოსი, შეთანხმდა ბატონი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახთან, ქალბატონ ინა გუდავაძესთან, ქალბატონ ნათელა პატარკაციშვილთან და ოჯახის შესაბამის წევრებთან, მათი ადვოკატების წარმომადგენლობით, იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებისთვის განსაჯაროვდეს და გახდეს ცნობილი მხარეებს შორის დადებული 2011 წლის 6 ივლისის მორიგების ხელშეკრულებები. ამ დღეს დადებული იქნა მხარეებს შორის ორი ხელშეკრულება მორიგების შესახებ. სახელმწიფოს მხრიდან მაშინდელი ხელისუფლების პირობებში მხარეები იყვნენ საქართველოს იუსტიციის სამინისტრო, საქართველოს მთავარი პროკურატურა, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი, ფინანსური პოლიცია, საგადასახადო დეპარტამენტი, ეროვნული მარეგულირებელი კომისია და თბილისის მუნიციპალიტეტი. მათი ყველა სახელით მთავრობის აქტის საფუძველზე მორიგების ხელშეკრულებებს ხელი მოაწერა იუსტიციის მინისტრის პირველმა მოადგინემ ქალბატონმა თინა ბურჯალიანმა. მეორე მხარეს წარმოადგენდა ადვოკატების სახით ბადრი პატარკაციშვილის ქვრივი, დედა და ოჯახის სხვა წევრები, ქალიშვილები. თქვენ ყველას გახსოვთ, თუ რა იყო კონტექსტი ამ მორიგების ხელშეკრულების. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, როდესაც 7 ნოემბრის შემდეგ ბადრი პატარკაციშვილის წინააღმდეგ წინა ხელისუფლებამ პრაქტიკულად ტერორი აწარმოა, აღძრამის წინააღმდეგ დაუსაბუთებელი სისხლის სამართლის საქმეები და ბიზნესის წინააღმდეგ დაიწყო ბრძოლა. გარდაცვალების შემდეგ ბადრი პატარკაციშვილის ოჯახმა დაიწყო სამართლებრივი დავა და 2008 წელს საარბიტრაჟო წესით მოხდა საქმის ინიცირება ქალბატონი ინა გუდავაძის მხრიდან საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში. ქალბატონი ინა გუდავაძე და ოჯახი მიზნად ისახავდნენ ტელეიმედის დაბრუნებას და თბილისის მუნიციპალიტეტსა და შპს ლინკ შორის მთაწმინდის პარკთან დაკავშირებული ჯარის ხელშეკრულების აღდგენას, ან 400 მილიონი დოლარის ზიანის ანაზღაურებას იმ ბიზნეს ინტერესების დარღვევისათვის, საინვესტიციო ვალდებულებების უარყოფისთვის და ზოგადად ინვესტორის წინააღმდეგ ნაწარმოები ბრძოლიდან გამომდინარე ზიანის ანაზღაურებისთვის, რისი მსხვერპლიც გახდა ბატონი ბადრი პატარკაციშვილი. მხოლოდ და მხოლოდ ამ პირობებში, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებამ შეხედა, რომ მეორე მხარეს იდგა ბიზნესი, რომელსაც სამართლებრივი წესით საკუთარი ინტერესის დაცვა შეეძლო, დაიწყო მოლაპარაკება ოჯახთან. შედგა მორიგება, რომლის პირობები იყო შემდეგი. პირველი, გაფორმდა 17 საწარმოსთან მიმართებაში საგადასახადო დავალიანებაზე უარის თქმის მიზნით საგადასახადო შეთანხმებები და იქ სადაც რეაბილიტაცია მიმდინარეობდა ხელშეწყობა რეაბილიტაციის დასრულების პროცესში. მთაწმინდის პარკთან დაკავშირებით თავიდან გაფორმდა თბილისის მუნიციპალიტეტთან იჯარის ხელშეკრულება და როგორც მორიგების ხელშეკრულებაში წერია, ეს უნდა ყოფილიყო იმავე პირობების იჯარის ხელშეკრულება, როგორც ეს გახდა 2007 წლამდე. თუმცა ამ პირობებთან დაკავშირებით ოჯახს შემდეგაც ჰქონდა თავისი განსხვავებული აზრი. აგრეთვე ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს გადაეცა მორიგების ხელშეკრულებების თანახმად ყოფილი რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მთლიანი ქონება, რამდენიმე ასეული ჰექტარი მიწა, ყველა შენობა, ღუმელი თუ საამქრო, ტრანსპორტი და აგრეთვე კომპანია თუჯი 21-ის საუკუნის ქონება. ეს უნდა ყოფილიყო გადაცემული თავისუფალი ყოველგვარი ვალდებულებებისგან. და ბოლოს ხელშეკრულების პირობად განისაზღვრა, რომ ეკონომიკის სამინისტრო გააფორმებდა ოჯახთან ხელშეკრულებას იმასთან დაკავშირებით, რომ მაუდის ფაბრიკასთან დაკავშირებული საინვესტიციო ვალდებულებების კუთხით სახელმწიფო იტყოდა უარს, აქციები და ქონება მაუდის ფაბრიკის გახდებოდა შესაბამისი შპს-ის კომპანიის ქონება. მხოლოდ მხოლოდ ამის სანაცვლოდ ოჯახმა შეწყვიტა საარბიტრაჟო დავა, მათ შორის იმედთან დაკავშირებითაც, რომლის დაბრუნებაზეც ოჯახი იძულებული გახდა ამ გზით ეთქვა უარი. უარი თქვა აგრეთვე ოჯახმა იძულების გზით სხვადასხვა კომპანიისასთან დაკავშირებული ინტერესების დარღვევის მიზნით დავაზე მოხსენიებულია, თქვენ ნახავთ ხელშეკრულებაში, როგორც
აგარი შაქრის ქარხანა აგრეთვე სხვა კომპანიები. ყველა პირობა ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პირობებში ითვლება, რომ წინა ხელისუფლებამ შეასრულა. თქვენ გახსოვთ უკვე ჩვენი ხელისუფლების პირობებში სექტემბერში ამ ხელშეკრულებებს და დანართებს მოეხსნა გრიფით საიდუმლო, მაგრამ ის მაინც ვერ განსაჯაროვდა დღემდე, რადგან ხელშეკრულებები იყო დაცული სპეციალური მუხლით კონფიდენციალობის შესახებ. მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნინა გუდავაძეს, ქალბატონ ნათელას და მთელს ოჯახს იმისთვის, რომ მზაობა გამოთქვეს ჩვენთან ერთად მოეხსნათ კონფიდენციალობის მუხლი და ის ბოლო ბარიერი, რაც შეუძლებელს ხდიდა, რომ საზოგადოებას ცოდნოდა იმ ყველაფრის შესახებ, რაც ახლა მე თქვენ მოგახსენებ. ჩვენი ხელისუფლება გმობს იმ მიდგომას, რომელიც წინა ხელისუფლებამ ბადრი პატარკაციშვილის ბიზნესის და მის პიროვნულად მის წინააღმდეგ გაწარმოეს და ვთვლით, რომ ეს იყო ბიზნესზე სამაგალითო ზეწოლა, რომელიც განხორციელდა და რეალურად ის მოდელი, რომლითაც ებრძოდა ბიზნეს ნაციონალების ხელისუფლება. ძალიან ბევრ ქარტეხილს გაუძლო ოჯახმა და მე მინდა განსაკუთრებით დიდი პატივისცემა დაუდასტურო ბადრი პატარკაციშვილის დედას, რომელმაც ყველაფერი ეს მასთან ერთად გამოიარა. და ბოლოს, მხოლოდ და მხოლოდ პირუთვნელი მოსამართლის, პირუთვნელი არბიტრის შიშით წავიდა წინა ხელისუფლება დათმობაზე. ეს ამტკიცებს იმას, რომ წინა ხელისუფლების პირობებში რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი სასამართლო საქართველოში, არც ბიზნესი და არც ერთი მოქალაქე არ გახდებოდა იმ ტერორის მსხვერპლი, რომლის მსხვერპლი 9 წლის განმავლობაში იყო ქართული საზოგადოება.